EBRD, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი აქტიურად ეხმარება ქალბატონებს და სხვადასხვა აქტივობებით ხელს უწყობს ბიზნესში მათ ჩართულობას. ხელშეწყობის მიზნით ადგილობრივ ბანკებთან თანამშრომლობით EBRD გასცემს მიზანმიმართულად დაბალპროცენტიან სესებს და კონსულტაციას უწევს მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს. ჩვენი სტუმარია ბიზნეს კონსულტანტი დავით არდენაძე, მოგესალმებით ბატონო დავით და მოდით ვისაუბროთ აი რა ფორმით ეხმარება EBRD ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი ქალბატონებს ამ შემთხვევაში. მოგესალმებით პირველ რიგში დაახლოებით უკვე 1 წელია რაც აღნიშნული პროექტი მიმდინარეობს. და რომლის მიზანიცა ქალი მეწარმეების ასე ვთქვათ მხარდაჭერა ზოგადად საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ბიზნესესხების უმრავლესობა დაახლოებით 70% გაცემულია მამაკაცებზე, ქალთა აქტიურობა ძალიან დაბალია და ეს სხვადასხვა ფაქტორებით არის ასე ვთქვათ განპირობებული. და ზუსტად ასე ვთქვათ აღნიშნული პროექტი მიზნად ისახავს ქალების გააქტიურებას ბიზნესში. EBRD ასე ვთქვათ თავის პოლიტიკიდან გამომდინარე ეხმარება ბანკებს ფინანსურად, რათა თვითონ უზრუნველყონ აღნიშნული სესხების გაცემა. სესხის მოცულობა არის დაახლოებით 10000-დან ზედაზღვარი არის 1 მილიონი ლარი. სხვა სესხებისგან განსხვავებით აქვს საშეღავათო პერიოდი, შესაძლებელია ერთწლიანი საშეღავათო პერიოდით ისარგებლოს, ასე ვთქვათ, სესხის მიმღებმა. რატომ გაკეთეთ აი აქცენტი ქალბატონებზე ამ შემთხვევაში? რა იყო თქვათ პრიორიტეტი აი EBRD-ს რომ ქალბატონები ჩართული იყვნენ ალბათ უფრო მეტად ბიზნესში თუ რაზე დაკვირვებით გაკეთეთ თქვათ? ზოგადად ის ქვეყნები სადაც ასე ვთქვათ ქალთა აქტიურობა ბიზნესში მაღალია, განვითარებულები არიან და სადღაც სტატისტიკის მონაცემები ვნახე, სადაც საუბარი იყო რომ საქართველო დაახლოებით 28 მილიონს კარგავს იმ ფაქტორიდან გამომდინარე, რომ ქალები ნაკლებად არიან ჩართული ბიზნესში. კარგი პირობები გვითხარი, საინტერესოა ვის შეუძლია ჩაერთოს და რა კრიტერიუმებს უნდა დაკმაყოფილებდეს ქალბატონი, რომ მიიღოს სტატუსი? პირველ რიგში აუცილებელია, რომ იყოს საქართველოს მოქალაქე, 22 წელს ზემოთ უნდა იყოს მისი ასაკი და სურვილი უნდა ქონდეს დაიწყოს ბიზნესი ან განავითაროს არსებული ბიზნესი. შესაძლებელია, რომ უკვე არსებული ბიზნესის გაფართოების შემთხვევაში მიმართოს აღნიშნული პროგრამით ბანკებს ან სტარტაპი ბიზნესის დაფინანსება მოითხოვოს. საქართველოში არსებული, ანუ ვინც ოპერირებს საქართველოს საბანკო სექტორში, ყველა ბანკი ჩართულია აღნიშნულ პროექტში თუ არ კონკრეტულად არის რომელიმე არცოთ არც პრივატული ბანკის დასახელებას უბრალოდ? ნაწილი ბანკებისა ჩართულია, ყველა ბანკი რა თქმა უნდა არღებულობს მონაწილეობას. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ გარდა სესხისა შესაძლებლობა ეძლევა ბენეფიციარს მიიღოს კონსულტაციები და ტექნიკური მხარდაჭერა, ტარდება სისტემური ტრენინგები ქალი მეწარმეების განვითარებისთვის, ხდება ასე ვთქვათ ამ მეწარმეების ერთმანეთთან დაკავშირება, მათი იდეების გაცვლა, ასევე ხდება ტექნიკური მხარდაჭერის გაწევა, ყავს ასე ვთქვათ EBRD-ს სხვადასხვა მიმართულების კონსულტანტები, რომლებიც ეს ყველა არის კონკრეტული რაიმებს სფერო, სადაც კონკრეტულად ქალბატონებს უწევენ რეკომენდაციებს ბიზნესის გაკეთებაში. მსგავსი ტიპის რეკომენდაციები არ არსებობს, მაგრამ ასე ვთქვათ მათი იდეის ასე ვთქვათ ფარგლებში ხდება კონკრეტული მიმართულების კონსალტინგის მიწოდება. შეიძლება ეს იყოს საერთოდ რაც ტექნიკურ საკითხებზე, იგივე ენერგოეფექტურობაზე, ან შეიძლება ISO სტანდარტებზე, შეიძლება ეს იყოს მარკეტინგზე ან რეგიონ ჩვენი რეგიონიდან თუ არიან ქალბატონები ჩართული, თუ გვაქვს მაგალითები თუ გვყავს დაინტერესება არის საკმაოდ ასე ვთქვათ გაიზარდა დაინტერესება მიმართვიანობაც სიმართლე გითხრა, ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს და აფინანსეს ასე ვთქვათ მოხდა გაცემა სესხების. შენ თუ გაუწევენ ეს კი ჩვენ კი ბატონო ქონდა შემთხვევა, მიმდინარეობს ამ ეტაპზე დამუშავება პროექტები, საკმაოდ მარტივი ფორმები აქვთ იგივე ამ ბანკებსაც შემუშავებული და ძალიან მარტივად ინდივიდუალურადაც შეუძლია ასე ვთქვათ ბიზნესის დამწყებს სულვერ ქალბატონს დამოუკიდებლათაც მოახდინოს, თუმცა ჩვენს შესაძლებლობიდან გამომდინარე ვეხმარებით ის ასე ვთქვათ ბიზნესები, რომელთანაც ჩვენ დავიწყეთ თანამშრომლობა, ასე ვთქვათ სულ რაღაც ერთი თვის წინ დავიწყეთ და ჯერჯერობით რაღაც ეტაპზე მივედით, თუმცა სესხები საქართველოში ზოგადად ყველა საბანკო სექტორს და საბანკო ბანკებს წარმოადგენს
აი სტარტაპის დაფინანსება ყოველთვის რაღაც უტოპიათ მიაჩნიათ, იმიტომ რომ ყოველთვის ითხოვენ გამოცდილებას და არსებულ ბიზნეს. აქ რა სიტუაცია, აუცილებელია გამოცდილება თუ სტარტაპის დაფინანსება შესაძლებელია? აუცილებელია რომ ასე ვთქვათ, რაღაც ბიზნესი იყოს სიცოცხლის მარიანი იდეა. სტარტაპის შემთხვევაში, ანუ EBRD ბანკს აძლევს საშუალებას, თუ ვერ მოახდენს თანხის სრულად ამოღებას, 10%-ის ანაზღაურებას ახდენს თვითონ. ანუ ეს უფრო ამარტივებს, ასე ვთქვათ, ბანკის მხრიდან რისკის გაღებას. ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, დაიწყო ეს პოპულარიზაცია სტარტაპების დაფინანსებით, სხვადასხვა ბანკებმა, ასე ვთქვათ, თავიანთი პოლიტიკა შეიმუშავეს ამ მიმართულებით და ვფიქრობ, გააქტიურდა ამ ბოლო პერიოდში სტარტაპების ეს ესხების ლიმიტზე მინდა კითხვა, შენახსენებ 10000 ლარი საწყისი თანხა და შემდეგ ადის მილიონი. 10000 ლარიდან 1 მილიონამდე და აღსანიშნავია ის ფაქტორიც, რომ არ ითხოვებენ თანამონაწილეობას. ხშირ შემთხვევაში, ანუ ბანკი ყურადღებას აქცევს თვითონ, ასე ვთქვათ, გამცხადებელი რა თანხას დებს თავის ბიზნესში, ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი, რომ საკუთარი თანხაც ჩავდოთ ბიზნესში. ასევე ზოგიერთ ბანკს აქვს გარკვეულ თანხამდე არითხოვს უზრუნველყოფას, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ვახსენე, რომ ქალბატონების გაცემული შესხები ზოგადად პროცენტულად ძალიან დაბალია და ერთ-ერთი ფაქტორი არის ის, რომ ძირითადად ქონება, რასაც ასე ვთქვათ, ოჯახი ფლობს ან ზოგადად საზოგადოება, ძირითადად გაფორმებულია მამაკაცებზე და უზრუნველყოფას ვერ ახსენებს. საინტერესო იქნება ალბათ მაყურებლისთვის, რომ ავხსნათ ერთი ჩვეულებრივი მანდილოსანის ერთი სესხის არევის პროცედურა. ალბათ ყველას დააინტერესებს, იმიტომ რომ ზოგადად ეხა ჩვენ ავხსნათ, რომ გავაკეთოთ აქცენტი და ხაზგასმა იმაზე, რომ ეს არის დაბალ პროცენტიანი. როგორ შეიძლება ერთმა ჩვეულებრივმა ქალბატონმა, რომელმაც გადაწყვიტა ბიზნესის დაწყება, აი საწყისიდან ბოლომდე რომ მოგვიყვეთ, მოკლედ, როგორ შეიძლება სესხის არევა? კი ბატონო, ანუ პირველ რიგში აუცილებელია, რომ რაღაც იდეა კონდეს, გააჩნდეს იდეა. აუცილებელია ასევე, რომ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, საიტზე, ვებგვერდზე შევიდეს, მოიძიოს ინფორმაცია. არის ძალიან, კი ბატონო, EBRD-ის EU Georgia წერტილი info, სადაც ასე ვთქვათ, შესაბამის ლინკებზე გადასვლის შედეგად სპეციალური სააპლიკაციო ფორმებია, ძალიან მარტივი სააპლიკაციო ფორმა არის, ივსება დაახლოებით მაქსიმუმ 1 კვირის განმავლობაში უკვე უკავშირდებიან. დამატებითი კითხვების შემთხვევაში ხდება რაღაც საკითხების დაზუსტება ბანკის მხრიდან და ასევე შემდგომ ეტაპზე უკვე ხდება იმ დოკუმენტაციების მოგროვება, რაც აუცილებელია სესხის მისაღებად. ეს შეიძლება იყოს პირადობის ამადასტურებელი დოკუმენტი, თქვათ, სხვა ალტერნატიული შემოსავლები თუ არსებობს, იმ შემოსავლის წყაროები, თუ უკვე უზრუნველყოფას ითხოვს ბანკი უზრუნველყოფის ამადასტურებელი დოკუმენტები, აი ზირთად ეს, ასე ვთქვათ, აი რისკები თუ არსებობს, რაიმე თქვათ, როცა ჩვეულებრივი სესხს იღებს ადამიანი, განსაკუთრებით ჩვენს საბანკო პირობებში, არის გარკვეული რისკები, ამ შემთხვევაში რა რისკებია და რამდენი ხანი მოგყვება, თქვათ, როცა შენ სესხს იღებ, როცა ქალბატონი იღებს, სესხს მოგყვება თუ არა EBRD ბოლომდე, თქვათ, აი ამ პროექტის განვითარებაში? კი ბატონო, ანუ რისკები ორივე შემთხვევაში არსებობს, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან დიდი ფუფუნება, ზოგადად ცოდნა და ასე ვთქვათ, საკონსულტაციო მომსახურება და ერთი წლის განმავლობაში შეუძლია, რომ ამ საკონსულტაციო მომსახურებით ისარგებლოს. ეს გარკვეულწილად აზღვევს იმ რისკებს, ხდება ასე ვთქვათ, ბიზნესის დიაგნოსტიკა, მონიტორინგი და მენტორინგი ამ პროცესში და ამ ასე ვთქვათ, მიმდინარე პროცესში გამოვლენილი რისკების ერთობლივი ძალებით, ასე ვთქვათ, გასაგებია. რა შეეხება იმას, რომ რეკონსტრუქციის ბანკი გამოყვეს, თქვათ, ბოლომდე და რამდენი ხანი რჩება შენთან თანამშრომლობაში? ანუ ეს ერთწლიანი პერიოდია კონსულტაციებით, როცა, ასე ვთქვათ, დახმარებას უწევს ბანკს. საინტერესოა ძალიან, მე პირადად ძალიან მაინტერესებს, თუ ყოფილა უკვე განხორციელებული პროექტი, ანუ უკვე აღებული სესხი, დაწყებული ბიზნესი და უკვე ნენელა განვითარება, თუ არის პრეცედენტი განსაკუთრებით ალბათ აჭარის რეგიონში? მე აჭარის რეგიონში არ მაქვს ინფორმაცია, თუმცა არის შემთხვევები, არის, კი, როგორ არა, ზუსტი მონაცემები არ მაქვს, არასწორი, არაზუსტი ინფორმაცია რო არ მოგაწოდოთ. შესაძლებელია კონკრეტული ბანკების საიტზეც რო შეხვიდეთ, იქ მოიძიოთ მსგავსი ინფორმაცია უკვე ამ პროექტის ფანტკლებში გაცემული სესხების შესახებ. ძალიან კარგი და თქვენ პირადად როგორც ბიზნეს კონსულტანტი თუ ურჩევდით ქალბატონებს, ვისაც აქვს იდეა რომ ჩაერთონ თქვა ამ პროექტში და მიიღონ მონაწილეობა,
რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ეს არის საუკეთესო შანსი, თუ აქვს ადამიანს იდეა და სურს ბიზნესის დაწყება. ძალიან მარტივად, ასე ვთქვათ, 17 პროცედურების გარეშე შეუძლია მიიღოს სესხი, მიიღოს ასე ვთქვათ სხვა დამატებითი ბენეფიტები. Და ასევე გარდა ნიშნული სესხისა, ის ამყარებს საკმაოდ კარგ კავშირებს სხვა ქალ მეწარმეებთან, ბიზნეს ასოციაციებთან და საკონსულტაციო კომპანიებთან, რაც დღეს საინტერესო გამოხმაურება თუ მოყვა, მაგალითად არსებობს საქართველოს ქალ ბიზნესმენთა ასოციაცია, თუ იყო გამოხმაურება და ინტერესება ჩართულობა. კი ბატონო, რამდენიმე თვის წინ ბათუმში გამართა ქალ წარმატებულ ქალ ბიზნესმენთა ფორუმი და აქ წარმოდგენილი იყვნენ IBRD-ის წარმომადგენლებიც, რომლებმაც დეტალურად ასე ვთქვათ გააცნეს აღნიშნული პროგრამა დამსწრე საზოგადოებას და იქვე იყო ასე ვთქვათ საკმაოდ მაღალი დაინტერესება და უკვე ასე ვთქვათ რაღაც ეტაპზე დაიძრა. ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ საინფორმაციო ასე ვთქვათ ვაკუუმიც არსებობს გარკვეულწილად, შეიძლება სრული კონდეს, მაგრამ აღნიშნული პროექტების და სხვა მსგავსი პროექტების შესახებ ინფორმაცია არ მიდიოდეს. ძალიან კარგი, იმედია რომ აი ქალბატონები ხშირად გვხვდებიან, როდესაც მეწარმეობაში აქვს განსაკუთრებულად აი ბევრი იდეები, რომ ეს ბევრი ინჯერი ქალბატონები. იმედია ჩაერთვებიან და კარგი შანსია, მე ვფიქრობ რომ აი შენი ბიზნესი აქციო წარმატება. დიდი მადლობა შენ რომ აი ესე დეტალურად აგვიხსენი ყველაფერი.